დელეგაცია ცნობილი რეჟისორისა და სცენარის აჰმად აბასის გამოჩენილი კინომოღვაწეები ნირუპა როი ნარგის ბალრაჯ სახნი ბიმალ როი ანანდი რაჯ კაპური და სხვები მისასალმებელი სიტყვით მიმართა საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტმა აკაკი ხო დელეგაციის და დამსწრეს გულთბილი მიღებისათვის. ინდოეთის შესანიშნავ კინოს მიხედვით, რომელთაც ესოდენ დიდი წარმატება ხვდათ თბილისის ეკრანებს, სტალინის სახელობის პარტიიდან. დელეგაციის წევრებმა დაათვალიერეს კომკავშირის ხეივანი. ბლიური მხარე მოაგონა ინდოელ მეგობარს. კაკები ეწვივნენ თბილისის კი. სტუმრები ინტერესით ადევნებდნენ თვალყურს გადაღებას მეორე მხატვრული კინოსურათისა. ისინი ჩამოვიდნენ ქედიდან. საუბარში ერთმანეთს შეხედულებები გაუზიარეს. დიდი სიტყვა, გულთრთელობა და სიყვარულის ჩანდა მათ